ჩვენ ნახეთ თავარ მედროშე და წარმართველი ძალა არის ახალგაზრდობა. თან ეს არის დამოუკიდებლობის პირობებში დაბადებული თაობა, უფრო მეორე თაობა, ეს პირველი თაობა არ არის. ეს არიან ბავშვები, რომლებსაც აგვისტოს ომი ახსოვთ, იყვნენ ბავშვები. ჩემი შვილების, ასე ვთქვათ, დაახლოებით 20-25 წლის თაობა არის. დაახსოვთ ძალიან ცუდად. ცუდად ახსოვთ. Და განსხვავებით ჩვენგან, რომლებსაც ზურამ რაცა თქვა შიში გამოყვა, მათ შიში კი არ გამოყვათ. მეტი შეიძლება რევანშის გრძნობაც გამოყვათ. ეს არ ნიშნავს, რომ ახლა სანგრებში აპირებენ ომს, მაგრამ ეს ის თაობა არის, რომელსაც აქვს წყლის ბუნება და თვისებები. თუ დაუკვირდებოდეთ, ხო? წყლის დინამიკა ქონდათ, აი მიტინგსაც ზემოდან გადაღებულზე, ხო? ხელს ვერ მოკიდებ, მაგრამ ძალა წყლის აქვს. კონცენტრირების პირობებში აქვს დამანგრეველი ძალა. მიქცევა მოქცევიანად ეს იგივე. ცალ-ცალკე აი წვეთებით და ვისე ოჯახში ვამბობდი, რომ ამა წყლით ვერ დაშლი, იმიტომ თვითონ წყალი არიან, ესე წყლის ძალა აქვთ ამათ რა. მერე ბევრჯერ მითხვამ სხვათა შორის, არ გამოვრიცხავ, რომ შენთანაც ნინო, რომ ვიძინა ივანიშვილი, რომელიც მუშაითობდა, რომ ოპოზიცია გაენადგურებია და თავი მოეკვეთა, რასაც ნაწილობრივ მიაღწია კიდევაც, რამოდენიმეჯერ მე ნათქვამი მაგზე კარგა ხნის განმავლობაში, რომ ზუსტად იქიდან მიიღებს დარტყმა, საიდანაც არ ელოდება, ეს არის ახალგაზრდობა, რომელსაც თავი არ ექნება, იმიტომ თვითონ თავია ეს მთლიანად. ყველა თავები არიან იქა, ყველა ლიდერები არიან იქა. და ისინი მოქმედებენ დიდი მასის პრინციპით, დიდ მასას თავისი ინსტინქტები აქვს. ნახეთ როგორი ორგანიზებულები იყვნენ. ვერცეთი მენეჯერი ვერ დაგეგმავდა ისეთ რაღაცებს, რასაც თვითონ აკეთებდა. ეს ახალი თაობა. და ეს არის ის თაობა, რომელიც არ შეგუ რა არის, იცი, შიშების, საერთ ადამიანის ქცევებს და ცოცხალი ორგანიზმის ქცევებს განსაზღვრავს შიშები. პირველი ინსტინქტი არის შიში. რა უფრო საშიშია რუსეთთან ომი თუ თავისუფლების დაკარგვა, ხო? ჩვენ თაობას ეს ატროფირებული ჰქონდა უკვე ლამის, რომ აი 2008 ნახეთ, როცა გადაგვიარეს, მანდამაინც დიდი დახმარება გარედან ქმედითი არ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე, მაგრამ ამ თაობისთვის რუსეთთან დაპირისპირებაზე უფრო მეტ შიშის განაპირობებს ის, რომ შეიძლება თავისუფლება დაკარგოს. ამიტომ ესენი უშიშრები არიან. უშიშრები არიან, საერთოდ ამ ასაკის ახალგაზრდობა, ეს საერთოდ დამუშავებული თემა სამხედრო საქმეში, სხვათაშორის, რატომ იყავ 18 წლის ახალგაზრდები ჯარში და არა 25 წლის. იმიტომ რომ ისინი უფრო შეუპოვრები არიან და სხვათაშორის გარკვეულწილად აგრესიულებიც არიან. 18 წლის მაგალითად უფრო აგრესიულია ვიდრე 30 წლის მამაკაცი. ეს ცნობილი თემა არის და ამიტომ არის რომ გაწვევები როცა ხდება მსოფლიოს ყველა არმიაში 18-19 წლის ასაკში მიიღო. ეს ის თავი დავარქვა თავს მოსეს თავი. უდაბნოში დაიბადა. გეშომის მონობა არ უნახავთ. ეს არ არის საბღეგძელო კაცო. ძალიან ბევრი ფიქრობდა, რომ აი რატო იარა მოსემ და მოკლე მანძილი იყო, რა თუნდა და 40 წელი და ორ კვირა შეიძლება და იქამდე მისულა, აი თურმე ასეა რა. უშიშრები არის. და ატროფირებული კი არა აქვს ჩიში, კაცო. აბსოლუტურად სწორი რეაქციები აქვს ყველაფერს, მაგრამ მათთვის ყველას დიდი ხიფათი მდგომარეობს იმაში, რომ შეიძლება სამშობლო დაკარგონ და დაკარგონ თავისუფლება.